ბულინგის წინაშე მექანიზმები კონდეს ხო? იმიტომ რომ სკოლა არის ბულინგის როგორც ფიზიკური ძალადობის, ასევე ემოციური ფსიქოლოგიის. კი, აბსოლუტურად. საკითხი გავაჟღეროთ გაეროს მოსახლეობის ფონდთან ერთად. ორგანიზაცია თანადგომა, რომელსაც მე წარმოადგენ, ეს არის 22 წლის ორგანიზაცია, რომელიც რეპროდუქციული და სექსუალური ჯანმრთელობის სფეროში მუშაობთ. ესე იგი, განათლების სამინისტროს ინიციატივით გავაკეთეთ ესეთი პროგრამა ექიმის საათის, სადაც ზუსტად ეს თემები შედის, რაზეც თავიდან დავიწყეთ ხო ამ მნიშვნელოვან საკითხებზე საუბარი. სამი ძირითადი მიმართულება ლაპარაკია პირველიდან მეექვსე კლასის ჩათვლით, დაწყებითი საფეხური ქვია ამას ხო? ეს არის სამი ძირითადი მიმართულება, რაც ეხება უსაფრთხოებას, პირად უსაფრთხოებას, ჯანმრთელობას და ურთიერთობებს. აი სალომემ ემოციების ნაწილი ახსენა, იმიტომ რომ ჩვენ ისეთი საზოგადოება ვართ, რომელიც ყოველთვის ემოციურ ნაწილში თავს იკავებს და თითქოს მოკლედ. Ძალიან საინტერესო პროგრამა არის შექმნილი, რომელშიც მონაწილეობას იღებდნენ ექიმები, ფსიქოლოგები და დაწყებითი საფეხურის პედაგოგები. Და გავიარეთ 12 სკოლაში პილოტი. აქედან 3 იყო საგარეჯოს რაიონის სკოლები. რა თქმა უნდა, ექიმის საათი დაერქვა იქიდან გამომდინარე, რომ ექიმი, როგორც ესეთი ექიმის ფუნქცია გაიზრდება სკოლებში, იცით ალბათ, რომ 20-23 წლიდან ყველა საჯარო სკოლაში უნდა იყოს ექიმი. დღეს არ არის ყველა სკოლას არ ყავს ექიმი და ექიმის ფუნქცია გაიზრდება და დაემატება შემეცნებით საგანმანათლებლო ფუნქციაც. რა ძალიან კარგია და მივესალმებით. მათ შორის სექსუალური რეპროდუქციული ჯანმრთელობა. დიახ, დიახ და ზუსტად ნახეთ პირველიდან მეექვსე კლასის ჩათვლით რა გავიარეთ, რა მართლა ძალიან საინტერესო გაკვეთილები ჩატარდა, მაგრამ სანამ ვთქვათ პედაგოგებსაც ჭირდებათ, ხო, და ექიმებსაც გადამზადება, ექიმებს ვთქვათ პედაგოგიურ ნაწილში თემებთან ადაპტირება, ბავშვებთან ადაპტირება და შემოდის ისეთი საინტერესო მნიშვნელოვანი თემები ერთი წლის წინ კონდა პირველი საპილოტე პროგრამა ექვს სკოლაში. აი ეს უმნიშვნელოვანესი პირველ კლასში ხალხო პირადი სივრცის დარღვევა, ხო? ანუ რა არის ცუდი შეხება, რა არის კარგი შეხება, ვის აქვს უფლება შეგეხოს შენ, რომელი ადგილებია აკრძალული, სადაც არავის არ აქვს უფლება შეგეხოს გარდა შენი მშობლებისა, ვთქვათ. შემოდის ისეთი ცნება, როგორც არის სანდო ადამიანის ცნება. ასევე აი ეს მომენტი, როცა ბავშვს საფრთხე ექნება, მის პირად ფიზიკურ სივრცეს ექნება საფრთხე, რომ უნდა იყვიროს, დაუძახოს, შველა ითხოვოს, არ აქვს მნიშვნელობა ეს ქუჩაში უცხო პირთან კონტაქტის დროს იქნება თუ ოჯახში კონტაქტის დროს იქნება. ანუ აი ძალიან დეტალურად ვასწავლით ამ ყველაფერს ინტერაქტიულად, რას თავარი, ეს არის ჩვეულებრივი გაკვეთილები, რაც ჩვენ გვახსოვს, რომ როგორც წარდებოდა, ხო? ეს არის ასე ვთქვათ საინტერესო რესურსებით ანიმაცია, როლური თამაში. ნამდვილად 6-7 წლის ბავშვები გაგიკვირდებათ იმდენად, ეხლა ზოგს ხო გონია, რომ ეხლა 6 წლის ბავშვი როგორ ველაპარაკო ამაზე, არ შევაშინო, არ დავა. მეთოდები არის ხო ჩვენს? მეთოდები არის და კიდე ერთხელ მინდა მიმართო ჩვენს განათლების სამინისტროს. ჩვენ თანამშრომლობთ მართლა მრავალი წელია და სხვადასხვა საგნობრივ კომპეტენციაში ბევრი საინტერესო საკითხები შევიტანეთ, თქვა ამ სექსუალური განათლების. თუმცა მან საპატრიარქოს გავლენა და რაღაც კონტროლი ამ პროცესზე სამწუხარო ხელს უშლის სამშინაარსის მიტანას. ბავშვებამდე ეხება საფრთხე, მშობლები ვერ საუბრობენ, ნაწილი აქ არ არის, თქვა აი ეს მეთოდები არიციან, აი რა თქვენ ძანეთ ხო, ეს არ დავაფრთხოთ ბავში და აი ამ პროგრამაში არის გაწერილი ყოველი დეტალი ბავშვის ასაკობრივი განვითარების მიხედვით და ხომ შეიძლება მითუმეტეს ეხლა რა ხდება, რა ამბავია, ყოველ დღე რაღაც უბედურ შემთხვევას ვიღებ და პროგრამა არის გამზადებული, ხომ შეიძლება რომ ავიღოთ და დავნერგოთ ეს პროგრამა. რა უშლის ხელს? აი რა უშლის ამას ხელს? კი, ნამდვილად გაეროს მოსახლეობის ფონდი ჩვენს გვერდით არის და ყველანაირად ვთქვათ, მაგრამ სახელმწიფო მათ თვითონ თავის თავზე უნდა აიღოს. ხო, ნუ საჯარო სკოლებში არ გამოვა ამის გარეშე ცხადია.